რომა ფიდა და რამინი ტექნიკური უნივერსიტეტის ქართული ენის მოსამზადებელი პროგრამის სტუდენტები არიან. ეთნიკურად უმცირესობის წარმომადგენელ სტუდენტებს უნივერსიტეტში სწავლა მოსწონთ. მეგობრებისგან გაგებული მაქვს, რომ ძალიან კარგად არის განვითარებული ამ უნივერსიტეტში ეკონომიკის სფერო და ამიტომაც გადავწყვიტე, რომ ვესწავლა ტექნიკურ უნივერსიტეტში. პირველად უნივერსიტეტში რო ჩავაბარე, მე ვთქვი, რომ ძალიან ბევრი რამე არ ვიცოდი. ლექტორებისგან ძალიან ბევრი რამე ვისწავლეთ. ჩემი აზრით, აზერბაიჯანელ ბავშვებს კარგად ასწავლიან ქართულს. მოთხოვნილება არის, ბავშვები ცდილობენ, რომ ისწავლონ ან აზერბაიჯანელს ენის მცოდნე ბავშვები. მე რაც მოვედი აქან, ანუ უფრო გავირკვევე ის მცოდნა. ქართული ენის მოსამზადებელი პროგრამის მიზნებსა და იდეაზე საუბრობს ფაკულტეტის დეკანი. ჯაგოდნიშვილი აცხადებს, რომ პროექტი შესაძლებლობას იძლევა საქართველოში მცხოვრებ არაქართველ მოსახლეობაში ქართული ენის ცოდნის გაღრმავებას. ანუ იდეა და მიზანი არის პროგრამის ის, რომ საქართველოში მაცხოვრებელი ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენლებმა, სტუდენტებმა ამ შემთხვევაში გაიარონ ერთწლიანი პროგრამა და შედეგად გავიდნენ ქართული ენის ფლობის იმ დონეზე, რომელიც მათ გაუადვილებს და შესაძლებლობს შეუქმნის ნებისმიერი საბაკალავრო პროგრამის დაუფლებას. ქართული ენის მოსამზადებელი პროგრამა ტექნიკურ უნივერსიტეტში 2011 წლიდან არსებობს და სტუდენტების რაოდენობა ყოველ წელს მატულობს. ეკატერინე შაკიაშვილი სტატისტიკურ მონაცემებზე საუბრობს. 2011 წელში იყო 15 აზერბაიჯანულენოვანი მსმენელი და 7 სომხურენოვანი მსმენელი. 2011-2012 წლებში გახლდათ 20 აზერბაიჯანულენოვანი სომხურენოვანი, ისევ 7 გახლდათ. 2016-2017, ანუ მიმდინარე სასწავლო წელს 158 აზერბაიჯანულენოვანი მსმენელი ყავს და 13 სომხურენოვანი მსმენელი. ტექნიკური უნივერსიტეტის ქართული ენის მოსამზადებელი პროგრამა სტუდენტების რაოდენობით თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის შემდეგ მეორე ადგილზეა.